მოგესალმებით პატრიციამულო ტელემაყურებლებო, პატრიციამულო მეხუთე კლასელებო, მშობლებო და მასწავლებლებო, ჩვენ განვაგრძობთ მათემატიკის მეხუთე კლასის პირველი ნაწილის ამოცანების ამოხსნას. ეს არის გურამ გოგიშვილის ავტორობით შექმნილი სახელმძღვანელო და ჩვენ ვართ მე7 პარაგრაფზე. ეს არის ნატურალური რიცხვები, რიცხვების გამრავლება, ნატურალური რიცხვების გამრავლება და გამრავლების თვისებები. წინა ვიდეოში, ამ სერიის წინა ვიდეოში ჩვენ ვისაუბრეთ თეორიულ ნაწილზე, გამრავლების თვისებები განვიხილეთ და დადგა დრო, როდესაც ჩვენ ეს თვისებები უკვე პრაქტიკაში უნდა შევამოწმოთ და გამოვიყენოთ და ამოვხსნათ შესაბამისად ამოცანები. საკლასო ამოცანები 57 გვერდი და აქ ჩვენ გვთხოვენ რომ ჩვენ შევარჩიოთ სწორი პასუხი. პირველი ამოცანა ჩვენ გვაქვს ნებისმიერი რიცხვი A. A არის ნებისმიერი ნატურალური რიცხვი და ჩვენ უნდა ვიპოვოთ რას უდრის A-ს ნამრავლი 0-ზე ან 0-ის ნამრავლი A-ზე. ჩვენ ვთქვით, რომ ნებისმიერი რიცხვი, რომ გავამრავლოთ 0-ზე, ჩვენ მივიღებთ 0-ს. ესე იგი, პასუხი არის ამისი 0 და სწორი პასუხი ამ ამოცანის არის მესამე პუნქტი. მეორე ამოცანა ჩვენ გვაქვს, ესე იგი, 27 s ნამრავლი 20 შეჯამება 27-ზე 5 ჯერ, ანუ 27 27 უნდა 27 უმატებთ 27 5 ჯერ. 1 2 3 4 და 5. და რას უდრის ეს? ეს რა თქმა უნდა, ეს ჯამი უდრის 5-ის ნამრავლს 27-ზე, რადგან 27 როგორც შესაკრები ჩვენ გვაქვს 5 ჯერ. ეს ნიშნავს, რომ ამ ამოცანის სწორი პასუხი არის პირველი პუნქტი. მესამე ამოცანა: თუ A უდრის 7-ს, მაშინ 8A რას უდრის? 8A იქნება 8 გამრავლებული 7-ზე, ეს არის 56. შესაბამისად ამ ამოცანის სწორი პასუხი არის მეორე პუნქტი. მეოთხე ამოცანა: თუ A უდრის 0-ს, მაშინ 11A იქნება რა? 11 გამრავლებული 0-ზე და ეს იქნება, რა თქმა უნდა, 0. შესაბამისად მეოთხე ამოცანის სწორი პასუხი არის მესამე პუნქტი. მეხუთე ამოცანა: თუ A და C ნებისმიერი რიცხვებია, მაშინ A და C არის ნებისმიერი ნატურალური რიცხვები. მაშინ 7 გამრავლებული A-სა და C-ს ჯამზე იქნება 7A + 7C. ამის თქმის საშუალებას ჩვენ გვაძლევს გამრავლების თვისება. შემდეგი, ანუ მეხუთე ამოცანის სწორი პასუხი იყო მესამე პუნქტი. გადავიდეთ 58 გვერდზე და აქ ჩვენ გველოდება კიდე V რამოდენიმე ამოცანა. მე6 ამოცანა: თუ A უდრის 7-ს, B უდრის 25-ს, მაშინ 4AB რას უდრის? უდრის რას? 4 გამრავლებული 7-ზე, გამრავლებული 25-ზე. მაგრამ ჩვენ შეგვიძლია 4 გავამრავლოთ 25-ზე და მივიღოთ 100. 100 გავამრავლოთ 7-ზე და მივიღოთ 700. და ამ ამოცანის სწორი პასუხი იქნება მეორე პუნქტი. მე7 ამოცანა: თუ n რაიმე რიცხვია, მაშინ 7n + 9n უდრის რას? n გამოვიტანოთ ჩხილებს გარეთ, აქ მივიღებთ 7-ისა და 9-ის ჯამს, რაც უდრის 16n-ს. ესე იგი, მე7 ამოცანის სწორი პასუხი არის მეორე პუნქტი. მერვე ამოცანა: თუ A, B და C ნებისმიერი ნატურალური რიცხვებია, მაშინ 7 გამრავლებული A-სა, B-ს და C-ს ჯამზე უდრის ჯამს ნამრავლისა
შვიდი აზე პლუს შვიდი ბზე პლუს შვიდი ცზე. შვიდი აზე, შვიდი ბზე, შვიდი ცზე. ესე იგი, მერვე ამოცანის სწორი პასუხი არის მეოთხე პუნქტი. მეცხრე ამოცანა, თუ ა, ბ და ც ნებისმიერი ნატურალური რიცხვებია და ბ მეტია ცზე, მაშინ ა გამრავლებული ბსა და ცს სხვაობაზე, ა გამრავლებული მეცხრე ამოცანა, ა გამრავლებული ბსა და ცს სხვაობაზე უდრის აბ მინუს აც, როგორც ამას გვასწავლიან გამრავლების თვისებები. ამაზე ჩვენ ვისაუბრეთ ჩვენს თეორიულ ნაწილზე და მეცხრე ამოცანის სწორი პასუხი არის პირველი პუნქტი. გადავიდეთ მე-10 ამოცანაზე. თუ 6 გამრავლებული 8-ზე, ადგილი აღარა მაქვს ხო? აი ესე გავაკეთოთ. თუ 6 გამრავლებული 8-ზე მე-10 ამოცანა. უდრის 6 გამრავლებულს x-ზე მინუს 6 გამრავლებული 1-ზე. Ну, ცხადია, რომ ამ შემთხვევაში x-ი უდრის 9-ს, რადგან აქ ჩვენ გვაქვს 8-ჯერ 6-იანი, აქ ჩვენ გვაქვს 1-ჯერ 6-იანი და აქ უნდა იყოს 9-ჯერ 6-იანი. ჩვენ შეგვიძლია გამრავლების თვისებები გამოვიყენოთ. 6 გამოვიტანოთ ჩხილებს გარეთ, აქ მივიღებთ x-1 და x-1 უდრის 8-ს, რადგან აქაც 6-ია, აქაც 6-ია. x-1 თუ არის 8, ესე იგი x-ი არის 9. მე-10 ამოცანის სწორი პასუხი არის მესამე პუნქტი. მე-11 ამოცანა, თუ 7 გამრავლებული 4-ზე, მე-11 ამოცანა, თუ 7 გამრავლებული 4-ზე უდრის 7x პლუს 7 გამრავლებული 2-ზე, მაშინ x რას უდრის? აქ ჩვენ გვაქვს 7 4-ჯერ, აქ ჩვენ გვაქვს 7 2-ჯერ, ესე იგი გვაქვს კიდე 7 2-ჯერ. x უდრის 2-ს და მე-11 ამოცანის სწორი პასუხი არის მეორე პუნქტი. მე-12 ამოცანა ძალიან მარტივია. მე-12 ამოცანა, თუ 6 გამრავლებული 0-ზე უდრის 6 გამრავლებული 9-ზე მინუს 6 გამრავლებული x-ზე, 6 გამრავლებული 0-ზე ჩვენ გვაძლევს 0-ს და ესე იგი აქა ჩვენ უნდა გქონდეს 0. ეს ნიშნავს, რომ x-ის ადგილას უნდა იყოს 9-იანი, რადგან 6 გამრავლებული 9-ზე მინუს 6 გამრავლებული 9-ზე ჩვენ გვაძლევს 0-ს, x-ი უდრის 9-ს და მე-12 ამოცანის სწორი პასუხი არის მე-4 პუნქტი. მე-13 ამოცანა, მოდით აი აქ ამოვხსნათ. მე-13 ამოცანა, თუ 9 გამრავლებული x-2-ზე უდრის 0-ს, მაშინ ჩვენ აი აქ უნდა გქონდეს 0. ერთი მამრავლი არის 9, მეორე მამრავლი არის x-2. ესე იგი x-2 უნდა იყოს 0-ის ტოლი, რომ ნამრავლი იყოს 0-ის ტოლი. ამ შემთხვევაში x-ი უნდა იყოს 2-ის ტოლი, 2-იანი გვაქვს აქ და სწორი პასუხი მე-13 ამოცანის არის მესამე პუნქტი. მე-14 ამოცანა, თუ x-5 გამრავლებული 7-ზე უდრის 0-ს, ესე იგი, რადგან ნამრავლი უდრის 0-ს, ესე იგი ერთ-ერთი თანამამრავლი უნდა იყოს 0-ის ტოლი. 7 არ არის 0-ის ტოლი, ესე იგი x-5 უნდა იყოს 0-ის ტოლი და x-5 რომ იყოს 0-ის ტოლი, ამ შემთხვევაში x-ი უნდა იყოს 5. x-ი უდრის 5-ს და ამ ამოცანის სწორი პასუხი არის მეორე პუნქტი. და ბოლო მე-15 ამოცანა ამ ვიდეოში, თუ x გამრავლებული 3-x-ზე უდრის 0-ს, მაშინ ან s მამრავლი უნდა იყოს 0-ის ტოლი, ან s. თუ x-ი არის 0-ის ტოლი, მაშინ ჩვენ გვექნება 0 გამრავლებული 3-ზე და იქნება 0. თუ x-ი უდრის 3-ის ტოლი, მივიღებთ 3 გამრავლებული 3-3-ზე, ანუ 0-ზე, ისევ 0. ანუ სწორი პასუხი არის მეორე პუნქტი. x-ი შეიძლება იყოს 0-ის
სტოლი და სამი სტოლი. ეს არის მე-15 ამოცანა, ბოლო ამოცანა ამ ვიდეოში. ჩვენ გავეცეთ სწორი პასუხი. შევარჩიეთ სწორი პასუხი მოცემული ვარიანტებიდან. ამოხსენით 15 ამოცანა და შემდეგ ვიდეოში ჩვენ გადავალთ უკვე ამოცანების ამოხსნაზე, იქ სადაც საჭირო არის უშუალოდ ამოცანების ამოხსნა. მე გემშვიდობებით შემდეგ ვიდეომდე, დიდი მადლობა ყურადღებისთვის.